მოგესალმებით ყველას მეგობრებო. ეხლა მე ვარ აქ კანცელარიასთან. აქ ჩამოვიდნენ ეხლა და შიმშილობის აქ მოშიმშილეები გადმოვიდნენ ჭიათურიდან აქ რამდენიმე მოშიმშილე. იმის გამო რომ პასუხი ვერ მიიღეს, მთავრობის არც ერთი წარმომადგენელი არ ჩავიდა იქ ადგილზე, მიუხედავად იმისა, რომ ორი კვირია ეს ხალხი შიმშილობს იქ და რომ ვერ იპოვეს სამართალი, აგეთ გადმოვიდნენ. ეხლა მე ვარ აქ ჩვენს მოშიმშილეებთან აქ. ეხლა გაჩვენებთ, აი აქ რამდენიმე ის არის. აგერ ნახავთ. ეს არის აბსოლუტურად, ესე იგი, უპასუხისგებლობა ხელისუფლებისა, უნამუსობა, რომ საკუთარი ხალხის, ესე იგი, რა ვიცი რა ვთქვა რა, აღარ მინდა სხვა სიტყვა ვიხმარო, არაფრად არ აგდებენ ხალხს, არაფრად არ აგდებენ მშრომელ პატიოსან ხალხს, არაფრად არ აგდებენ ახალგაზრდების მომავალს, ახალგაზრდები, რომელიც, აი ახალგაზრდა კაცი, რომელიც სამი დღე უწყლოდ შიმშილობდა და ეხლა იმის შემდეგ კიდევ ორი კვირია ისე შიმშილობს, პასუხი ვერ მიიღო, აი აქ ადგას, აი ამ კანცელარიის წინ და არავინ არ არის პასუხის გამცემი, ეს არ არის ქართული ხელისუფლება. ჩვენ ეს უნდა დავამთავროთ. მაგრამ ამ ბიჭებმა რა დააშავეს? ემ ბიჭებს საერთოდ არ აქვთ პოლიტიკური რაღაცა ისეთი განცხადებების ის, საერთოდ არ აინტერესებთ პოლიტიკა. ამ ხალხს აინტერესებს თავისი შრომა, თავისი ის ქონდეს, რა ქვია, რომ იშრომებს, თავისი ანაზღაურება ქონდეს და თავის დაფასება ქონდეს, ხო, იმ შრომაში. აი აქ არის ეხლა ერთ-ერთი ირაკლი ჯიქიძე, რომელიც თავიდან სამი დღე უწყლოდ შიმშილობდა და იმის შემდეგ კიდევ ორი კვირე შიმშილობს. აი ეს ბიჭი და მთელი ქალაქი უნდა გამოხვიდეთ ხალხო და მხარში უნდა დაუდგეთ. ესეთი ის როგორ შეიძლება მთელ ქალაქს ძინავს და არავინ, ესე იგი, არ აინტერესებთ. თქვენი შვილი ამ მდგომარეობაში იყოთ, თქვენ ესე მიატოვებდით? თუ ჩვენ ერთად არ დავდექით ქართველი ხალხი, მე გავიგე თუ არა გამოვარდი ეგრე. როგორ შეიძლება აი ესე მივატოვოთ? ირაკლი, აი რას გვეტყვი, აი რისთვის, რატო გადმოხვედით ჭიათურიდან, რატო ვერ მიაღწიეთ ვერაფერს? მადლობას მოგერთვით პირველ რიგში მობრძანებისთვის, მივესალმები ყველას. ჩვენ ვართ პირველ რიგში ქართველები, ჩვენ ვართ ზემო იმერლები, ჭიათურლები, მართლმადიდებელი ხალხი, წესიერი ოჯახის შვილები. ჩვენ აქ ჩამოგვიყვანა ჩვენი ქალაქის ტკივილმა. ყველას მოგეხსენებათ თუ რა ამბები არის ჩვენ ჭიათურაში. ჩვენი აქ ჩამოსვლის მთავარი მიზანი და მიზეზი არის, რომ ჩვენი ოთხი თანაქალაქელი, მათ შორის ორი ამ კომპანიაში იყო დასაქმებული და ორი არ იყო დასაქმებული ამ კომპანიაში, ოთხი ადამიანი არის სულ ჯამში დაჭერილი. თქვენს აუდიტორიას ვეტყვი, რომ იქაც ორი მათგანი დაჭერილების შიმშილობენ. მე პირადად მე-17 დღე იწყება დღეს, რაც ამ პროცესში ვარ, შიმშილობაში ვარ ჩემთან ერთად ჩამოსულები არიან ორი მოშიმშილე, ჩემ გვერდში არიან, ერთი ჭიათურაში დავტოვეთ ადგილზე მოშიმშილე, ორს სამედიცინო ჩარევა დაჭირდა და საავადმყოფოში არიან. ასევე ჩვენ სამ მოშიმშილეს თან გვაქლავს ჩვენი თანაქალაქელი, ჩვენი თანამებრძოლი, წესიერი მშრომელი ხალხი. ეს ორი ადამიანი უზრუნველყოფენ ჩვენს, ესე რომ ვთქვათ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ თუ რაიმე პრობლემა შეგვექნება, ყველა ადამიანები ვართ, უკვე 17 დღეა გასული, ჩვენი იმუნიტეტი ნელა-ნელა სუსტდება, მაგრამ ჩვენ გწამს უფლის, რომ უფლის მადლით, მარიამ ღვთისმშობლის მადლით ჩვენი ჯანმრთელობა შეულახავი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ გაგვაჩნია ერთი მიზანი, ჭიათურა იყოს ჭიათურლების, ღირსეული ხალხის, მშრომელი ხალხის, იმ ადამიანების, იმ მაღარულების, რომლებიც 2020 წელში, როდესაც მთლიან მსოფლიო ეკონომიკას, ესე რომ ვთქვათ, საფრთხე შეექმნა კორონიდან გამომდინარე, ძალიან მხარში უდგნენ თითოეული მაღაროელი, მაღარო არ გაჩერებულა, თვითონ იმ დაკავებულ. მერაბ სარალიძეს და აჩიკო ნეფარიძეს იმ პერიოდშიდაც არ უთქვიათ სამსახურზე უარი, მაშინაც ქვეყანას გვერდში ედგნენ და რა ვიცი, ძალიან უბრალო ხალხი ვართ, გლეხი ხალხი ვართ, გვიყვარს და ძალიან გვინდა რომ მაქსიმალურად ქალაქს გვერდში დაუდგეთ, ჩვენი ქალაქი გადასარჩენია, ვცხოვრობთ ისეთ ქალაქში, სადაც დღესდღეობითაც 21 საუკუნეა და მსოფლიო თითქოს აღზევების ტექნოლოგიებშია, მაგრამ ჩვენ გვაქვს უნიკალური მდინარე, რომელიც შავი მოედინება, ჩვენ არ გვინდა ყვირილა გვქონდეს შავი. ჩვენ არ გვინდა რომ ანუ ძალიან ბევრი დაავადებული ყავს ჩვენ ჭიათურას იმის გამო, რომ ესეთი წიაღისეული გვაქვს და ამ მოპოვების შედეგად ძალიან ბევრი დაავადდა. ონკოლოგიურად, ხო? დიახ, ონკოლოგიურად. და რა ვიცი, ჩვენი პროტესტის დაწყების ძირითადი მიზანი ის იყო, რომ არ დავეთანხმეთ ჩვენ რეორგანიზაციას, არ დავეთანხმეთ ჩვენი ადამიანს, რომელიც მე პირადად არც ვიცი და არც მაინტერესებს ვინ არის სოცკი და სოცკიმ გამოგვიგზანა ისევ და ისევ ჩვენი თანაქალაქელი, რომლის ვიდეოკადრები პირდაპირ არსებობს, ადამიანი, რომელიც, რა ვიცი, ჭიათურაში რო ხარ გაზრდილი, შენი ქალაქი როგორ არ უნდა გიყვარდეს და ვიღაც ინვესტორი როგორ უნდა გიყვარდეს. პირდაპირ მოვიდა და გვეუბნება ესეთ რაღაცას, რომ ტყიბული ნაყიდი მყავს თავის ხალხით, დამონებული მყავს და თქვენს თუ გინდათ მუშაობა, უნდა იყოთ ჩემი მონები, ეხლავე გაგიღებთ მაღაროს კადრებს და შებრძანდით და იმუშავეთ. ჩვენ ვართ პირველ რიგში ქართველები, ისევ განვმეორდები, ღირსეული ქართველები, ჩვენი ინტერესი არ არის, რომ ვიღაც ერთი ადამიანის უღირსი ჭიათურელის ინტერესები გავატაროთ. <clears throat> ჩვენ ვდგავართ მართალი ხალხის გვერდით, სიმართლის მხარეს ვდგავართ, ისევ და ისევ განვმეორდებით, ვართ უბრალო ადამიანები, წესიერები, მშრომელები და დღეის მდგომარეობით, რამაც ჩამოგვიყვანა, ეხლა ვიმყოფებით საქართველოს მთავრობის წინ. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ჩვენი ის ოთხი უკანონოდ დაკავებული ჩვენი თანაქალაქელი აუცილებლად უნდა გათავისუფლდეს, რადგან არიან უსამართლოდ დაკავებულები. ასევე მეორე და უპირობო მოთხოვნა არის, რომ პრემიერი ან მისი ნდობით აღჭურვილი პირი, ჩვენ აქ იმისთვის არა ვართ კიდევ დავაზუსტებ ჩამოსული, რომ აქ შეხვდნენ და აქ გველაპარაკონ ჩვენ არავისთან არ შევდივართ დიალოგში. ინფორმაცია და ინფორმაციის ხალხი დამლაპარაკებლები არიან უშუალოდ ჭიათურაში და ველოდებით პრემიერს ან მის აღჭურვილ ნდობით პიროვნებას, რომელიც ჩავა და დაილაპარაკებს შრომელ ხალხთან. გაიხარეთ ირაკლი. არ ვიცი რა უნდა ვთქვა უკვე, აი ენაც არ მემორჩილება, აი ისეთი უსამართლობაა ძვირფასო მეგობრებო, მე არ ვიცი, აი რატო უნდა დასჭირდეთ ადამიანებს შიმშილობა იმის გამო, რომ ქვეყნის ხელმძღვანელი შეხვდეს, ხო? აბა რისთვის აგირჩია ხალხმა მაშინ რომ ისანიერია, აი ყველანაირად, ესე იგი ისეთი საარჩევნო პერიოდი როცა მიდის, ყველაფერზე მზად არიან, რა ვიცი, ისეთი კეთილები და ერთგულები გამოჩნდებიან ხოლმე ფრჩხილებში. ხო და რატომ უნდა დაჭირდეთ ასეთი სამკვდრო სასიცოცხლო შიმშილობა, რომ როგორმე პრემიერი შეხვდეს? აი აქედან, აი კანცელარიას უყურეთ, პირდაპირ გეუბნები, ირაკლი კობახიძე, შენ რომ ქვეყნის მეთაური იყო და ნამუსი გაგაჩნდეს, 15 დღე არ აშიმშილებდი აი ამ ბიჭებს და მანამდე შეხვდებოდი. მაგრამ შენ აღარა გაქვს არანაირი მორალური, არანაირი ზნეობრივი უფლება ამ ქვეყნის მმართველი იყო. უნამუსოები ხართ სულ ყველანი, მიმიფურთხებია თქვენი მთავრობისთვის, არასოდეს არ ვცნობდი და არც არასოდეს არა ვცნობ. 92 წლის შემდეგ ყველანი ხართ კიტოვანი, ჯაბა იოსელიანის და აი შევარდნაძის სამართალმემკვიდრეები. მალე დაემხობით, მალე დამთავრდება თქვენი ხელისუფლება, მაგრამ ამას გავაკეთებთ ისე კი არა, როგორ თქვენ დაგვამხეთ იარაღით. ჩვენ სამართლებრივად არჩევნებით მოგიგებთ და ხალხის მხარდაჭერით მოგიგებთ. ეს ყველაფერი დასრულდება ძალიან მალე. ერთ წელზე მეტი არ დაგჭირდებათ ქართველი ხალხი ამოვა ამ უსამართლობის ჭაობიდან და ამ სიღატაკიდან. აი ყველაფერი ეს რაც ხდება, აი ეს შენობა რაც არის მეგობრებო, ეს არის არა საქართველოს მთავრობა, არამედ საქართველოს ყიდის. აი ეს არის მთავრობა, რომელიც საქართველოს ყიდის. უნამუსოები ესენი. აი ეს ბიჭები არ უნდა შიმშილობდნენ 15 დღე მაღაროელები. მაღაროელები როგორ უნდა შიმშილობდეს ხალხს? რატო უნდა შიმშილობდეს? რამდენი 17 დღე ხო? 16 და მე-17 მე-17 დღე იწყება, ხო? და აბა საკუთარი აი მათი შვილები შიმშილობდნენ ერთი თუ გარისკავდნენ ესე. ნუ არ ვიცი მეგობრებო, რაღა უნდა ვთქვა, ნუ ამაზე მორალის კითხვა ეხლა ზედმეტია. ხვალიდან ჩვენ მთლიანად ჩავერთვებით ქართველთა დიდი გაერთიანება. აქ მოვლენ, სულ ყველანი მოვლენ, მე ყველას მოუწოდებ, მთელ ქალაქს მოუწოდებ, რომ მოვიდნენ და მხარი დაუჭირონ ბიჭებს. აი შეხედეთ რა დღეში არიან, ორი კინკილა ხალხია აქ ჩამოსული, რა ქნან იქაც იცავენ ჭიათურაში და თუ არ იქნება მხარდაჭერა ემ ბიჭებს გაწირავთ ხალხო, ძალიან გთხოვთ, ყველანი უნდა მოხვიდეთ და მხარი დაუჭიროთ, მთელი ქალაქი უნდა დადგეთ ფეხზე, თორე ხვალ ყველას შეგეხებათ ეს უსამართლობა იცოდეთ. არ ვიცი, მეტი არაფერი, ეხლა მე დავასრულებ ამითი, ამ ბიჭებთან მე საუბარი მინდა, საქმე გვაქვს და მთავარი ინფორმაცია მოგაწოდეთ..